მაინტერესებთ რა დევს კუსკუს ყუთებში? ჩემი გამოწერა არ დაგავიწყდეთ, არც კუსკუს გვერდების გამოწერა არ დაგავიწყდეთ. ეს ვიდეოც დაალაიქეთ და დავიწყოთ. პირველი დავიწყებ ბიჭის ყუთის განკუთვით. აქვე გეტყვით, რომ კუსკუსს შეძენას შეძლებთ ბათუმსა და ქობულეთში, სხვა მაღაზიებში, ორბის მაღაზიებში შეგიძლიათ შეიძინოთ და მეტი დეტალებისთვის თავად კუსკუს გუნდს დაუკავშირდით. ჯერ თქვენ გაჩვენებთ. გამოგვივიდა ესეთი ბურთი. სასტვენი თუ ესეთი სამჯურიც, შრეკის სტიკერი, გვაქვს ბუშტიც და აი ესე მანქანაც. გადავიდეთ გოგოს ნაწილზეც ეხა. ვნახოთ რა დევს. ესეთი ვარდისფერი ბუშტი არის. ტყლარწი? ხო? ვაიმე ტყლარწი არ მქონია ბავშვობის მერე. აქაც გვაქვს ესეთი სასტვენი. აუ, ეს თმის სამაგრე ძალიან მომწონს, მართლა ძალიან მომწონს და რომ იხდება. ნუ ეხლა ცოტა უშნოდ გავიკეთე, მაგრამ არა უშნოდ. ეს რა არის? თუ პლასტელინია? ან ერთი ან მეორე ვაჭვ. პლასტელინია. ყველასთვის საყვარელი სტიჩის ბრელოკიც. მე ძალიან მომწონს კუსკუს ყუთები, მართლა ძალიან მომეწონა. ანუ ბავშვისთვის მრავალფეროვანი იქნება ჩემი აზრით და არა მარტო ბავშვისთვის, იმიტომ რომ მეც არ ვარ ბავშვი, მაგრამ მიხარია. მადლობების კუსკუსს და ნახვამდის.